მოსალოდნელი ამბი ხვალ 25 სექტემბერს. დასავლეთ საქართველოში დროგამუშავებით ღრუბლიანობა მოიმატებს, წვიმას ველოდებით ერთიანთად, ზოგან ძლიერს. დაუბერავს დასავლეთის ქარი 10-15 მეტრი წამში, ზოგან ძლიერი 17-22 მეტრი წამში. ჰაერის მაქსიმალური ტემპერატურა დაბლობ რაიონებში 16-21, მთიან რაიონებში 11-16, მაღალ მთაში 6-11 გრადუსი თითბო. აღმოსავლეთ საქართველოში დროგამუშავებით ღრუბლიანობა მოიმატებს, ზოგან ხანმოკლე წვიმა და ეჭექი, შესაძლებელია ცეცხვა. იქროლებს დასავლეთის ქარი 10-15 მეტრი წამში, ზოგან ძლიერი 17-22 მეტრი წამში. ჰაერის მაქსიმალური ტემპერატურა ბარში 18-23, მთაში 11-16, მაღალმთიან რაიონებში 6-11 გრადუსი თითბო. თბილისშიც დროგამუშავებით ღრუბლიანობა მოიმატებს, უმეტესად უნალექოდ. იქროლებს ჩრდილო-დასავლეთის ქარი 10-15 მეტრი წამში, დროგამუშვებით 17-22 მეტრი წამში. ჰაერის მაქსიმალური ტემპერატურა +22 გრადუსი.